მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, უფრო სწორად ორაკული, რომელიც დიდი ხანია არ გამომიჩენია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე ბევრი დასტა მაქვს და აი დღეს რაღაცნაირად მომინდა, რომ ჩვენი ლენორმანის ორაკულისთვის შემევლო ხელი, ასე ვთქვათ. და მოდით ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს აი ეს ორაკული თქვენს ბედის ვარსკვლავს. ძალიან საინტერესო და ძალიან საყვარელი თემაა. როგორ ხედავს აი ამ რაღაცა ძალიან ისეთი საკითხი, ვარსკვლავი, ბედის ვარსკვლავი, ხო? რა ვარსკვლავზედაც ვართ დაბადებული, აი რომ იტყვიან ხოლმე, რა ვარსკვლავზედაც ვართ დაბადებული. როგორ ხედავს ამ ბედის ვარსკვლავს? რა გიწერიათ ბედის ხაზზე? სამი შეკითხვა დაისმება ორაკულთან და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. საჯარო გაშლა. გარანტიას რა თქმა უნდა ვერ ვიძლევი და ნუ გამებრაზდებით ამაზე, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. პერსონალურად გაშლის შემთხვევაში კი ბატონო, მაგრამ საჯარო გაშლის დროს გარანტია აბა რანაირად უნდა მოგცეთ, როცა თქვენ ამდენი ხართ. ხო ესეა? ამიტომ ტყუილი იქნება მე რომ რამე შეგვირდეთ, შეიძლება ვიღაცაზე რაღაც რეზონირდეს თქვენთან, თქვენ ცხოვრებასთან დაკავშირებით რაღაცა მიესადაგოს, რაღაცა გენიშნოთ, მაგრამ მაინც გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ მთლიანად ასრულდება თქვენთან მიმართებაში. მოკლედ, პირველი შეკითხვა: რა გზას გადიხართ ეხლა? საუბრის თემა: როგორ ხედავს თქვენს ბედის ვარსკვლავს? რა გზას გადიხართ ეხლა? პირველი. მეორე. თქვენი წარსული მოკლედ და კონკრეტულად როგორ ხედავს? მესამე. მომავალზედაც ცოტა გვითხრას რამე, ხო? აი ესე. პირველი ვნახოთ აბა, რა გზას გადიხართ თქვენ ეხლა? რა საინტერესოა, რა გზას გადიხართო და ამოვიდა გზები. აი შეხედეთ. ამოვიდა გზები. გზის გასაყარი. გზაჯვარედინი, ასე ვთქვათ, ხო? ჯვრებია, გამაფრთხილებელი, იქით წახვალ. ეს აქეთ წახვალ, ის პირდაპირ წახვალ. ეს მოხდება, უკან დასახევი გზა არ არის. და იქითაც კიდე რაღაცას ნიშნავს. ნახეთ კიდევ, აქ ფრინველები მოფრინავენ, მაუწყებელი რაღაცის, ხო? ესე იგი, რა გზას გადიხართ ეხლა? საინტერესოა ძალიან. თქვენ გადიხართ ეხლა როგორ გზას იცით? აი გაურკვეველ გზას, რომ საკუთარ თავში ვერ გარკვეულხართ, არა მარტო საკუთარ თავშიც. აი თვითონ სიტუაციაშიც ვერ გარკვეულხართ, რა ხდება საერთოდ თქვენს ირგვლივ, რა ხდება ურთიერთობაში მასთან, რა ხდება თქვენს ოჯახში, რა ხდება თქვენში, იმიტომ რომ ცოტა აღელვებული ხართ, ხედავთ რომ რაღაცა როგორი პერიოდი გაქვთ, იცით? აი ტრანსფორმაციის თითქოს უნდა შეიცვალოს რაღაც, ამას გრძნობთ, აი ტანით გრძნობთ, თითქოს რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენს ცხოვრებაში. რადიკალური ცვლილებების პერიოდი დგას. ნახოთ, თანაც გაორმაგებული. გაორმაგებული ცვლილებები ყველანაირად, აი ძირეულად გლობალური ცვლილებები. ნახოთ რასთან დაკავშირებით. ხო, მართლაც სასწაული ცვლილებების პერიოდი დგას და თანაც კარგისკენ, გესმით? კარგისკენ, კარგი ცვლილებები იქნება და ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი კარგი ცვლილებები იქნება. ეს არის ტუზის მონეტები. ფინანსურად, კარიერულად რაღაცა ახალი კარგი გზა ჩანს, რომელიც მოგიტანთ მატერიალურ სიკეთეებს. ბიზნესში გამართლება, ახალი სამსახური, ხელფასის მომატება, საზღვარგარეთ წასვლა, სამუშაოთ, საბუთების შოვნა, საბუთების მოპოვება, თუ აი რაც დაკავშირებულია სამსახურთან, ფინანსებთან, მატერიალურ კეთილდღეობასთან, ფულის შოვნასთან. აბა შემდეგ ვნახოთ, ერთი გავაგრძელოთ. რა გზას გადიხართ ეხლა? ეხლა იყო სტაგნაცია და საერთოდ ძალიან მშვიდი ადამიანი ხართ, არ ხართ აქტიური. აი ზოგიერთი მაგალითად მთებს გადადგავს იმისთანა, ხო? არა, თქვენ არ ხართ ესეთი. თქვენ ხართ ძალიან მიმდობი, რასაც გთავაზობთ სამყარო, იმას აკეთებთ. მიყვებით ცხოვრების დინებას, ესე ნელა-ნელა. სტაგნაციური მდგომარეობა ჩანს.
თუმცა ეს რაც გაჩვენეთ, ეს მაინც მოვა. ეს მაინც მოვა. დანარჩენიო თქვენზეა დამოკიდებული რამდენად მოახერხებთ ამ პროცესის დაჩქარებას. ცხრიანის ყვავები ჩანს, ცხრიანის ყვავები ტაროში არის ცხრიანის ხმლები. ცხრიანის ხმლები ესეთი სიტუაცია, რომ აი დაუშვათ რაღაცა გამოუვალ სიტუაციაში ადამიანი გრძნობს ეს რაღაცნაირად დარდიანია ხო და ფიქრობს ახლა როდის გამოვალ ამ სიტუაციიდან, როდის დამთავრდება ეს ძიმე მდგომარეობა, როდის გაივლის ეს დღეები ხო და გაივლის, აუცილებლად გაივლის, იმიტომ რომ ეს არ არის დამდგარი მდგომარეობა. როდესაც კოშმარული სიზმარებით ჩაივლის გათენდება და მორჩა, სიმშვიდეა. აი ესეთი რაღაც. სიმშვიდე აუცილებლად დადგება თქვენ ცხოვრებაში. აი სტაგნაციური მდგომარეობა თავდება და დიდი სიმშვიდე მოდის. და ეს როგორი სიმშვიდეა, იცით? წარმატების მომტანი. თან პლუს წარმატება რომ არის, თან პლუს გახარებული რო ხართ. აი ესეთი სიმშვიდეა. ეხლა დანარჩენი უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ შეინარჩუნებთ ამ თქვენ სიმშვიდეს. მეტი სიბრძნე, მეტი გონიერება გმართებთ, ილაპარაკეთ ცოტა თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს სიკეთეზე, თქვენს მეგობრებში, თქვენს საერთოდ იგვლივ ხალხში, ცოტა ილაპარაკეთ იმ ღვთის მადლზე, რასაც ქვია წარმატება. გესმით? ბედნიერება. იმიტომ ეს არის თქვენი, თქვენ გარგუნად სამყარო. და ამ თქვენს ბედნიერებაზე ცოტა უნდა ილაპარაკოთ, უნდა გაუფრთხილდეთ როგორც საჩუქარს ისე. შემდეგ ნახოთ შემდეგი შეკითხვა რა არის. თქვენი წარსული მოკლეთ, გადავავლოთ თვალი, აქეთ არის. თქვენს წარსულს გადავავლოთ თვალი. თქვენს წარსულში გამოჩნდა რომ თითქოს ადამიანმა მოგიტანათ ისეთი სიტუაცია, რომელშიც თქვენ აღმოჩნდით მოტყუებული. ეს ადამიანი ჩანს შემოპარულივით თავისი სარგებლისთვის. რაღაცით ისარგებლა, თქვენ კი აღმოჩნდით მისი ნადავლი. ხო. ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები. აი აქ არის ესეთი, ესე იგი წარსულზე ვსაუბრობთ. ამ კიდევ კარგი რომ დროულად, აბა ვნახოთ ერთი შევეკითხები. დროულად დასრულდა, აბა ვნახოთ. პირად საკითხებთან ჩანს. პირად საკითხებში ამოვიდა წარსულში, პირად საკითხებთან დაკავშირებით ამოვიდა მოტყუება. იმედგაცრუება. სურვილის, ასე ვთქვათ, აი სურვილი რომ არაუსრულდება ადამიანს, წარსულში ესეთი სიტუაცია ქონდათ. აი ნახეთ. ადამიანი რომელიც შემოიპარა თქვენ ცხოვრებაში, საუბარი იყო დაოჯახებაზე. მაგრამ თვითონ აი ამ ადამიანმა მოიტანა ეს სიცრუე, სიცრუეში გამყოფებდათ. იყო ასეთი რამე? სიცრუეში გამყოფებდათ დაოჯახებასთან დაკავშირებით. ხო, აი ესეთია. ეხლა ნახეთ როგორი სპეციფიური ინფორმაცია. საჯაროდ იშლება ეს. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცის ცხოვრებას მიესადაგა. აი თქვენსაც არა მაგალითად ვინც მიყურებთ, მაგრამ ვიღაცისაც შეიძლება მიესადაგა. შემდეგ ნახოთ, აბა როგორ დასრულდა ეს ისტორია, აბა წარსულში. იმედგაცრუება. ემოციური გარღვევა ქალბატონის, დიდი ნერვიულობა გადაგიტანიათ პირად საკითხებთან დაკავშირებით, შემოკარგო. აი ეს როგორი რაღაცაა, იცით? როგორც აი ოცნებები რო დაემსხრევა ადამიანს. ფიქრობდით დაოჯახებაზე, პირდებოდათ სახლს, ბინას, ფუძეს, ოჯახს, ყველაფერს და ამ დროს ეს ყველაფერი არ განხორციელდა. ემოციური გარღვევა მიიღო ქალბატონმა. კარგით, შემდეგ გადავიდეთ. ცხოვრება გრძელდება. ნაბიჯებს ვდგავთ წინ. წინ მივდივარ და არა უკან-უკან, ხო ისია? უკან-უკან ხომ არ დავდივართ? ჩვენ დავდივართ წინ. ასევია ცხოვრებაც. აბა ნახოთ ერთი. რა ხდება? მომავალი. მომავალში პირდაპირ პასუხი გამცა ამ მომავლის კარტმა. აბა შეხედეთ, დაოჯახება. აი? დაოჯახებასთან დაკავშირებით. პირდაპირ გამცა პასუხი. ეს არის შეყვარებული ქალბატონი. თქვენ სავარაუდოდ და ვნახოთ აბა კიდე მომავალზე რას მეტყვის ორაკული.
გასაგებია კი ბატონო, თქვენ ხართ მარტო და მომავალი გიჩვენებთ. მომავალი გიჩვენებთ, რომ საღამოს გზაზე თქვენ გაიგებთ ახალ ამბავს. აი ახალ ამბავს. დაწყილება, სიხარული, მოულოდნელი ამბავი და გაჩვენებთ ეხლავე. აი ნახეთ, როგორი კარტები ამოვიდა. აი დაოჯახების და სიყვარულის ორი არკანი ამოვიდა. მომავლიდან, უახლოეს პერიოდში. უახლოეს პერიოდში შემოკარგებოდა, კიდევ ამოვიღოთ აბა. კიდევ ამოვიღოთ კარტები. სურვილის ასრულება პირდაპირ მნიშვნელობით. აი ნახეთ, თქვენი ვიზუალიზაცია. თქვენი ვიზუალიზაცია, რასაც ვიზუალიზებთ, ასე ვთქვათ, რაზედაც ოცნებობთ და ვიზუალიზაცია ხშირ შემთხვევაში რეალიზდება და აი ეს არის ამის მაგალითი, რომ ვიზუალიზაცია რეალიზდება. დაოჯახება, ბედნიერება და ამასთან ერთად კარიერული წარმატება. აი კარიერული წარმატება, რომელსაც ძალიან კარგი ნიადაგი იქნება, ძალიან კარგი საფუძველი. და აი ეს სიკეთეები უნდა შეინარჩუნოთ, შემოკარგებო, რომ დიდი ხნის მანძილზე იყოთ აი ამ სიკეთეში. გაუფრთხილდით, აი ეს არის ღვთის მადლი. ეს არის ღვთის მადლი, როცა ადამიანი ბედნიერია, სწორედ მაშინ გააქტიურდებიან ხოლმე მოშორნე ადამიანები, წყალქვეშა დინებები, ხო? ამიტომ ნაკლები ილაპარაკეთ აი ამ თქვენს ბედნიერებაზე, ნაკლები ილაპარაკეთ ამ თქვენს ღვთის მადლზე. ეს არის ღვთის საჩუქარი, ყველას არ აქვს ეს. ხო ხვდებით? მიიღეთ გულში, ჩაიკარით, გაუფრთხილდით. თქვენს პარტნიორს, თქვენს სამსახურს, თქვენს ყოველ დღეს მადლობა უთხარით სამყაროს ამ ყველაფრისთვის. მადლობა უთხარით უზენაეს ძალებს. დიდი მადლობა სამყარო დღევანდელი დღისთვის, ახალი დღისთვის, რომ ზრუნავ ჩემზე და ასე შემდეგ. და ნახეთ მე როგორ დამშვიდება თქვენი ცხოვრება. ასე რომ ჩვენი დღევანდელი გაშლა, რომელიც ეხება ვარსკვლავს, როგორ ხედავს თქვენს ბედის ვარსკვლავს, მინდა გითხრათ, რომ აი რომ არის ნათქვამი ობლის კვერი ცხვაო და გვიან გამოცხვაო, ხო? აი რაღაც ესეა. წარსული ქონდათ ცრემლიანი, აწმყოც სანერვიულო და ღელვა ჩანს, ხოლო მომავალი, აი ნამდვილად მომავალი ჩანს ასეთი ნათელი და ბედნიერი და დატვირთული აი ამ კეთილი დღეებით. ღმერთმას უკეთილი გზით გატაროთ, შემოკარგებო. ბედნიერად ყოფილიყავით და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა. 599-777-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ ასეთ ბედნიერ გზაზე გეგლოთ. მომავალ შეხვედრამდე.